ეს არის ლაბორატორია 1918-ის და პროფკავშირების გაერთიანებული აქცია და აპროტესტებთ შრომის კოდექს, საქართველოს შრომის კოდექს, კერძოდ უნდა სპეციფიკურად 37 და 38 მუხლებს, რომლებიც ჩვენი აზრით პირდაპირ აკანონებს მონობას, აუტანელ და დისკრიმინაციულ პირობებს დასაქმებული ადამიანებისათვის და ხსოვს რომ საზოგადოების ყურადღება მიაქციოთ ამ ძალიან ჩვენი აზრით უმნიშვნელოვანეს პრობლემას. შეიძლება ითქვას, რომ მუხლების მიხედვით დამსაქმებელს აქვს კანონიერი ლეგიტიმაცია, რომ დასაქმებულის ექსპლუატაცია მოახდინოს და ამ კანონების შეცვლა გვინდა. Da, ეს აქციაც, ანუ უამრავი მაგალითია ჩვენს გარშემო იმისა, რომ სამსახურებიდან ათავისუფლებენ ხალხს მათი პოლიტიკური შეხედულებების თუ რელიგიური მწარმსის სქესის გამოც კი. Როგორც სიმბოლურად ჩავიცი, რომ საიდანობა გამოუცხადა ყველა დასაქმებულს. Შეხედულებული ვარ, ხმა ავიმაღოთ ამ უსამართლობის წინაშე და გავაპროტესტოთ და მოვითხოვოთ ჩვენი უფლებების დაცვა. კანონ პროექტით კი არსებობს 3 წელიწადია პროფკავშირმა შეიტანა 2008 წელს პარლამენტში ალტერნატიული კანონ პროექტი, რომელიც ზუსტად ამსაკითხებს კარგად წესიერად დასაქმებულისთვის მომგებიანად არეგულირებს და გვინდა ვამცნოთ საზოგადოებას ამის შესახებ, რომ ის არსებობს და საზოგადოებაში დისკუსია გამოიწვიოთ და ალბათ იმედი გვაქვს, რომ საბოლოო ჯამში მივახდებთ შრომის კოდექსის შეცვლას. ჩვენ არ მოვეშვებით პროფკავშირები, იმიტომ რომ ადამიანის უფლებები უნდა იყოს დაცული. მსოფლიოში ყველა ქვეყანა ამაზე ფიქრობს და ამაზე იბრძვის და ჩვენ რა, ჩვენ ვიბრძვით და ვიბრძოლებთ ბოლომდე. ფიქრობთ რომ